არღვევენ თუ არა რუსთავი ორი იმედი და საზოგადოებრივი მაწუყებელი რეკლამის შესახებ კანონს ბოლო კვლევამ მათ მიერ კანონდარღვევის კონკრეტული ფაქტები გამოავლინა. ტელე-ეთერში გასული ფარული პოლიტიკური, სოციალური და ფასიანი პოლიტიკური რეკლამები. ამ მიმართულებით დღეს ადამიანის უფლებათა ცენტრმა მედიამონიტორინგის კვლევის პირველი შედეგები წარმოადგინა. ამ კვლევამ აჩვენა, რომ რამდენიმე სატელევიზიო არხზე ფარული პოლიტიკური რეკლამა გადის. ადამიანის უფლებათა ცენტრის მონაცემებით, იმედის რუსთავი ორისა და საზოგადოებრივი მაწუყებლის ეთერში გასულ რეკლამებს სოციალურ სტატუსს ანიჭებენ, თუმცა რეალურად ეს რეკლამები სახელმწიფო სტრუქტურების პიარია. სოციალური რეკლამის სტატუსით გადის რამდენიმე რეკლამა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, იმედზე, რუსთავიორზე, რომლებიც შეიცავს ფარული რეკლამის ნიშნებს. პირველ რიგში ეს არის დამზადებულია საქართველოში, ასევე უფასო ინტერნეტი თბილისის მერიისგან, ჯანდაცვის პოლისების დარიგების რეკლამა, რომელსაც ჯანმრთელობის სტატუსს სამინისტრო ავრცელებს, და ეს რეკლამები არის საკმაოდ ბევრი. ანუ ჩვენი მონიტორინგის პირველ ეტაპზე აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო უწყებები ეს რეკლამებით არის გაჭედილი ვანოს შოუში გასული, ასე ვთქვათ, რამდენიმე სიუჟეტი, რომელიც პრინციპში შეიცავდა ასევე ფარული რეკლამის ნიშნებს, როდესაც ის რამდენჯერ მიმეორებდა ამ ციფს ხუთიანს, და მისი გადაცემა შეიძლება ითქვას, რომ ეს არის იუმორისტული, მაგრამ ასევე შეიცავდა გარკვეულ შემთხვევაში სწორედ ფარული რეკლამის ნიშნებს.